მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით გიორგი წამალაძე ვარ, როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ eFoot Mobile-ის ვიდეოს, My League-ას და ვეთამაშები ბრ მოიცა? ბრიქთონს ვეთამაშებით. კარგი, ჩავრთოთ. ვახ, გაჭენა ხო და ჩავრთოთ მოკლედ და დავიწყოთ და იმედია მოვიგებთ. ახალი ფეხბურთელი გვყავს, ვთქვი თუ არა ვიეირა. მგონი ვთქვი. კურტუა კარში, იმიტომ რომ ფორმაშია. კაი და დავიწყეთ თამაში. აქვე გვეტყვით, დალექოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. გუშინ სამწუხაროდ ვიდეო ვერ გადავიღე, იმიტომ რომ სტუმრად ვიყავი მთელი დღე და ხო არ მეცადა მოკლედ ბებია ჩემის დაბადების დღე იყო და სტუმრები მიყავდა, ამიტომ ვერ გადავიღე მეგობრებო ვიდეო. ხმაურიც იყო თან და მაგის გამო ვერ მოახერხე გადაღება და დღეს ორი ვიდეო დაიდება, ან სამი, არ ვიცი, შევხედოთ. წავიდა ვილიამ ბაჩო, ცუდი პასი. ვიეირა, ბენეტო, კარგი. არა, კაი ჩახვეული კი იყო, მაგრამ ცუდი პასი იყო რაღაცნაირად რა. კარგი, ვაიმე აქ. აი მან რო წამერთვა უკვე გოლის შანსი იყო თქო, მაგრამ აი ეხა შანსი. მესი. ვიეირა, კოულ პალმერი, ისევ ვიეირა, პედრი, ვიეირას დატოვება დარტყმა, ვიეირას დაუტოვა დარტყმა და აგვიღო მეკარეემ. ო, ბენეტო და 1-0 ბენეტო. აბა რა, ბიჭო, დავწინაურდით. 1-0. ძალიან კარგი. შეცდომა და გოლით ვისარგებლეთ. საღოლმეს, მაგრამ გადავიდა. არა უშავს. ვიეირა საღოლ, ვილიამ ბაჩო. ვიეირა პასი. ო, რა კარგი პასი ვინისიუსზე. ვინისიუსის პასი უფრო სწორედ პალმერზე. შემდეგ კოულ პალმერი. ახ, მესიზე პასი არ გავიდა, რაღაც დავიბენი. ცოტა დავიბენი, ვირჟილ ვან დაიკი. ლამინი იამალი! რა კარგი დარტყმა. არა, არ გავიდა გოლი სამწუხაროდ. ლეო მესი. დარტყმა და რა სეივი! ლეო მესი რა კარგი პასი! პედრი და ლეო მესი გმირია! ლეო მესის რა პასი! მეგობრებო, ნახეთ პროსტა აგდებული ბურთი ქურსალი დატოვება და პედრი რა თქმა უნდა გაიტანდა. აბა რა, დავწინაურდით კიდე 2-0. ტოპ პლეიერზე მაქვს დაყენებული. ლამინე იამალი რას აკეთებს? ვან დაიკი. ვამატავთ. კარგი. კურტუა. პასი ბენეტოზე. ბენეტო, ლეო მესი, კარგი თავით. ვინისიუსი. ლეო მესი ჩახვეული დარტყმა, მაგრამ არ გავიდა. ვიეირა. კურტუა. პასი ვინისიუსზე, ვინისიუსი ცუდი პასი. კოულ პალმერი ისევ ცუდად რა ხდება პასები ვერ აღარ აკეთებენ. ეს. ესეც ასე, პირველი ტაიმიც დამთავრდა. დავიწყეთ მეორე ტაიმი. პირველი ტაიმი მეგობრებო ძალიან კარგად დავიწყეთ. 2-0. ეხა მეორე ტაიმი ვნახოთ. დაიწყო ვიეირამ. ეგრევე კიმიხი, ლამინე იამალი. პედრიზე პასი, პედრი უნდა დავარტყათ. არა მომასწრეს წართმევა. არა უშავს. მიდი სოღო ვიეირა, მესი, არა ბენეტო ერი დგა იქ. ვახ. ისევ მეორე ადგილზე ვარ მეგობრებო. ლა ლიგაში. ამიტომ აი არსენალი იმედია ბევრ თამაშს წააგებს რომ გადავასწრო თუ არ და მეორე ადგილზე გავალთ. ვან დაიკი. ცუდი თაური იყო, პედრი კარგი არის. პედრი, ლამინე იამალი, არა. კიმიხი, ლამინე იამალი, პედრი დარტყმა. აუ, რატო წავიდა? ძალიან ზევით წავიდა სამწუხაროდ. ცოტა ქვევით წასულიყო რა კაი დარტყმა იქნებოდა. ან აიღებდა მეკარე, ან გოლი, არ ვიცი, ან ხარიხა, არ ვიცით. მაგრამ ზევით წავიდა რატომაც. The attendance for this match was 70,987. ვაიმე, კარგი არის ვირჯილი. და კი ვიეირა ძალიან ცუდი პასი გააკეთა. რაღაცა პასებს ვეღარ ვაკეთებთ. ვაიმე, საღოლ კიმიხ სად გადამარჩინა გოლს? ლამინ იამალი რას აკეთებს? ლამინ იამალი. ბენეტოზე ძალიან ცუდი პასი იყო. თუმცა ისევ ჩვენია ბენეტო. კარგი პასი. ვინისიუსი დარტყმა და 3-0 აბა რა. ვიგებთ მეგობრებო სამბურთიანი ანგარიშით. მგონი მოვიგეთ. დროს გააჩნია და დრო თავდება ეს, მგონი მოვიგეთ. არა. საღოლ კურტუა კარგად გამოვიდა. პედრი. რატო? არა! აუ, გამიტანეს 3-1. კურტუამ აიღო, მაგრამ დაწოლილი რო იყო, მაგის გამო ვეღარ მოახერხა აღება სამწუხაროდ. არა უშავს 3-1-ია. Number 17. დეტო. კარგი პასი ვინისიუსი. ჩახვეული დარტყმა აიღო. არა და რა კაი დარტყმა იყო. საღოლ ვილიამ ბაჩო, კარგი პასი ვიეირამ იმაზე ხო ვინისიუსზე, ვინისიუსი. კოლ პალმერი, აი მგონი გოლი არა ისა. მცველს რო არ მოხვედრო და არ ვიცი, შეიძლება და გოლით დამთავრებულიყო ეს შეტევა. მიდი, მალე მორჩეს რომ მოვიგო. რო გავიდეს მალე რა. არა. Four added minutes has been indicated. მიდი, ცოტა დრო დარჩა, მოვიგე მეგობრებო. უკვე დამთავრდა 2 წუთია და ორ გოლს ვერ გამიტანე. ვიეირა, ლეო მესი და სრულდება თამაში. დალაიქეთ ვიდეო, გამოვიწერეთ არხი, მე კი გემშვიდობები ნახვამდის და დაელოდეთ ალბათ მეორე ვიდეოსაც. ნახვამდის. დალაიქეთ.